მოგესალმებით, ეს გახლავთ თეატრის კრიტიკოსთა დისკუსიების ციკლი სპექტაკლის შემდეგ. განვაახლეთ ჩვენი ახალი სეზონი. ამ პროექტის დამფინანსებელია საქართველოს კულტურის სამინისტრო და ხორციელდება თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის მიერ. ეს სივრცე დაგვითმო თუმანიშვილის თეატრმა. ჩვენ მრავალი წელია უკვე თანამშრომლობთ თუმანიშვილის თეატრთან და მადლობას მოვახსენებ ამ თანამშრომლობისთვის თეატრის ხელმძღვანელობას. რა კი ახალი სეზონი დაიწყო, ახალი წელია, ახალ წელს დრამატული თეატრები ხშირად წარმოადგენენ საბავშვო სახმაწვილო წარმოდგენებს, ეგრეთ წოდებული საახალწლო სპექტაკლები იდგმება თეატრებში. ცხადია, მოზარდ მაყურებელთა თეატრები საქართველოში ბათუმის და თბილისის, ასევე თოჯინების თეატრები თბილისსა და სხვადასხვა რეგიონში ყოველთვის მართავენ საბავშვო წარმოდგენებს და საახალწლოდ თავიანთ მაყურებელს თავაზობენ საბავშვო განსაკუთრებულ წარმოდგენებს, რომელიც ახალი წლისთვის არის დადგმული და ამიტომაც ჩვენ მიზანმიმართულად ამ მიმართულების თეატრების პროდუქტებს არ შევეხებით, მხოლოდ დრამატულ თეატრებში და შემოვიფარგლებით დედაქალაქის თეატრებით ამჯერად. ეს არის რუსთაველის თეატრში დადგმული სპექტაკლი, მარჯანიშვილის თეატრში და ახმეტელის თეატრში. სამი სპექტაკლის განხილვა გვინდა რომ მოვასწროთ დღეს და მიმოვიხილოთ საბავშვო წარმოდგენები, რომელიც საახალწლოდ გააკეთა დრამატულმა თეატრებმა. საერთოდ ტენდენცია ქართულ თეატრში ასეთი წარმოდგენების არის რაღაცა ცუდ სიტყვას გამოვიყენებ, მაგრამ მისამშაბათებას რო ვიტყვით ხოლმე, აი რაღაცა უახლეს ბოლო პერიოდში დგამენ ხოლმე, რომ აი მოდი უცებ რაღაცა გავაკეთოთ საახალწლოდ და შესაბამისად იშვიათი გამონაკლისის გარდა მხატვრული ხარისხი ამ საბავშვო წარმოდგენების კრიტიკას ვერ უძლებს. ვერც რეჟისურის თვალსაზრისით, ვერც მისი მხატვრული თვალსაზრისით ცხადია და მსახიობებიც ვერ ასწრებენ რაღაცა პერსონაჟების და გმირების შექმნას და ძალიან ბევრჯერ გვინახავს თეატრებიდან გამოსული პატარა მაყურებელი სრულიად უკმაყოფილო და მათი მშობლები, რომლებიც დაბნეულები არიან ხოლმე, რომ ვერაფერი ვერ გავიგეთ, ბავშვები კი არა, დიდები და უფროსები ვერ ვიგებთ აგერო მათი მშობლებიო. ამ თემაზე სასაუბროთ მოვიწვიე ჩემი კოლეგები და ვის მოვიწვევდი თუ არა ანანო მირიანაშვილს, რომელიც პირდაპირ მიმართულება აქვს მისი აღებული, არჩეული, მისი სადოქტორო ნამუშევარი სწორედ საბავშვო სახმაწვილო თეატრებში შეეხება და ანანო ყოველწლიურად ჩვენ თეატრის ელექტრონული არქივისთვის ამზადებს სტატიებს და მიმოხილვებს საბავშვო წარმოდგენებზე, რომელიც ახალი წლის პერიოდში იდგმება და ლელა არაბიძე, რომელიც პირველად იღებს მონაწილეობას ჩვენს ვლოგში, რომელსაც ყავს ასევე პატარა შვილი, რომელიც ყოველთვის დაყავს თეატრში და მე მახსოვს ანანოს ერთხელ რომ შევხვდი, რომ აი ყოველთვის შვილებთან ერთად დადის და მათი აზრით საინტერესებს და ყოველთვის ასთა გამოცვლა აქვს ამ საბავშვო სპექტაკლებზე. მოდი დავიწყოთ ანანო შენგან და დავიწყოთ რუსთაველის თეატრის დადგმით. ეს არის სიზმრების ტბის საიდუმლო, რომელიც დადგა დავით საყვარელიძემ. და ვფიქრობ, რომ საინტერესო წარმოდგენაა უდაოდ და განსაკუთრებით აღნიშვნის ღირსია სცენოგრაფია ამ სპექტაკლში, იმიტომ რომ ასეთი ტიპის წარმოდგენებში სცენოგრაფიას აქვს გადამწყვეტი როლი და ნინო კობიაშვილი არის სცენოგრაფი ამ დადგმის. მე პირველად გავიგე ეს სახელი და გვარი და თუ ეს დებიუტია, წარმატებული დებიუტია ნამდვილად, თუ არ არის დებიუტი, მაშინ წარმატებული მორიგი ნამუშევარია აი ამ სცენოგრაფის. ანანო რა სიტყვი რუსთაველის თეატრის ამ დადგმაზე? ეს დადგმა არის უდაოდ ძალიან შთამბეჭდავი. დაგეთანხმები, რომ ნამდვილად განსაკუთრებით მოვიხიბლეთ ყველა დიდიც და პატარაც კოსტიუმებით და ეს უკვე დიდი ფუფუნება არის, როდესაც სცენაზე კარგი ხარისხის, ლამაზ და ფუნქციურად სწორად შექმნილ კოსტიუმს და დეკორაციას ხედავ. ასევე დიდი როლი ენიჭება ამ სპექტაკლში პროექციასაც. თუმცა როგორც ხშირად ხდება ხოლმე საბავშვო სპექტაკლებში და არა მხოლოდ საბავშვოში, ეს პროექცია ამ შემთხვევაში არ იყო თვითმიზნური. ხშირად ხდება ისე, რომ პროექცია არის ხოლმე მხოლოდ რაღაცა ფონს ქმნის. ამ შემთხვევაში ის პროექცია მონაწილეობდა, ასე ვთქვათ, სიუჟეტის განვითარებაში და ვფიქრობ, რომ ეს აღსანიშნავია.
საერთოდ მე ძალიან გამიხარდა, როდესაც გავიგე რა მასალაზე მუშაობდა რუსთაველის თეატრი, რადგან ეს არის ძალიან საინტერესო აღმოსავლური ლეგენდა, ზღაპარი, რომელიც არაერთხელ არის გადაღებული, დადგმული, აღმოსავლეთში უყვართ ამ თემაზე მუშაობა და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესოა ქართველი მაყურებლისთვის ესეთი მასალის შეთავაზება. თანაც როგორც ჩანს მაინც თეატრს ისეთი გათვლაც ჰქონდა, რომ ეს არ იყო მხოლოდ საახალწლო წარმოდგენა და საახალწლო თემაზე არ იყო, ეს არის სარეპერტუარო სპექტაკლი, რომელიც ახლაც მარტშიც, აპრილშიც იქნება თეატრის რეპერტუარში და თანაც სპექტაკლი ასე ვთქვათ იგებს იმით, რომ მასზე შეიძლება მიიყვანა როგორც მე ვფიქრობ, სადღაც 10-11 წლიდან ბავშვები, ასევე ზრდასრული მაყურებელიც საკმაოდ დიდ სიამოვნებას მიიღებს. მშვენიერი. ლელა რას ფიქრობ? მეც მაინც პირველ რიგში ამ სპექტაკლს, რასაც გამოვარჩევდი, ის იყო ძალიან შთამბეჭდა ვიზუალური მხარე. იგივე ეს პროექციის მეთოდი, რომელიც ეს მძაფრად გამოყენებული ქართულ საბავშვო სპექტაკლებში არ მინახავს და ასეთი კარგი ხარისხით. ასეთი კარგი ხარისხის, ხო, იმიტომ რომ მე მგონი ყველაზე კაი ხარისხის არის ეს ეკრანი და პროექტორი, რაც არის თანამედროვე ქართულ თეატრში და რა თქმა უნდა სხვა სპექტაკლებშიც გამოიყენებენ ალბათ აქტიურად. იცით როგორი სპექტაკლი იყო? აი ეს სპექტაკლი ალბათ დრამატურგიიდან გამომდინარე არ გავდა იმ სხვა სპექტაკლებს, რომელიც ჩვენ ნახეთ არა მარტო წელს, არამედ როგორც ჩვენ თქვი, ჩვენ ძალიან ყოველწლიურად დავყავთ ჩვენი შვილები და ვნახულობთ ყველა საახალწლო სპექტაკლს, რაც ქართულ თეატრში ითქმება, ძალიან განსხვავებული იყო, მაგრამ ამ განსხვავებას ისევ და ისევ აი ამ ვიზუალს მივაკუთვნებდი, ასე ვთქვათ, განსაკუთრებით კოსტუმები იყო ძალიან შთამბეჭდავი და სპექტაკლი ერთიანობაში იყო დინამიური და იყო ძალიან კარგად გათვლილი ქრონომეტრაჟი, ანუ ბავშვებს არ მობეზრდათ. ხო, მე მქონდა განცდა ქრონომეტრაჟთან დაკავშირებით. მოგეჩვენა რომ გრძელია? მოგეჩვენა რომ გრძელია, იმიტომ რომ იყო ეპიზოდები, სადაც მოვლენები სწრაფად არ ვითარდება და აი ამ ეპოქაში, როცა ყველაფერი ძალიან სწრაფად ხდება, მეც მომეჩვენა რომ აი გაჯანჯლებული იყო გარკვეული ეპიზოდი. ნახე, ხა სულ ვფიქრობდი, აი აქაც რომ მოვდიოდით, რომ ჩვენ ბევრი სპექტაკლი ვნახეთ საბავშვო და სადღაც მოგვეწონა კოსტუმები, სადღაც მოგვეწონა რაღაცა გარკვეული სცენა, სადღაც მოგვეწონა მუსიკა, მაგრამ ძალიან გვიჭის დავასახელოთ სპექტაკლი, სადაც ერთიანობაში, რაღაცა სინთეზურად ეს ყველაფერი ერთად მოგვეწონა, რაც რა თქმა უნდა არის პრობლემა ალბათ გარკვეული თვალსაზრისით, იმიტომ რომ იგივე ხა თუ ხანგრძლივობაზე ვილაპარაკებთ, მაშინ აი მარჯანიშვილის თეატრში დადგმული 12 თვე ძველი სლოვენიური ზღაპრის მიხედვით იყო წარმოდგენილი, საკმაოდ დიდი იყო, არ ვიცი თუ ნახე შენ, ორმოქმედებად იყო, ანტრაქტიც იყო, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ გარკვეულწილად რაღაცა სცენები იყო შესაკვეცი, ანუ ქრონომეტრაჟი ძალიან დიდი მგონია. კი, ამ სპექტაკლზე დაიწყო საუბარი, მაყურებელმაც იცოდეს, ეს პრემიერა გამოვიდა ფაქტობრივად იანვრის დასაწყისში და მთელი იანვარი და აი როდესაც თეატრები იყო გაფიცული, ზუსტად მარჯანიშვილის თეატრი ამ პერიოდში წარმოადგენდა ამ საბავშვო წარმოდგენას, ძალიან ბევრჯერ ითამაშეს, ციცნო კობიაშვილმა დადგა ეს სპექტაკლი, შოთა გლურჯიძე გამურჩეული სცენოგრაფი იყო ამ სპექტაკლის მხატვარი და მუსიკაზე სხვათა შორის იმუშავა მიკა მდინარაძემ, რომელიც წარმატებით თანამშრომლობს ძალიან ბევრ ქართულ თეატრთან და არაერთი კარგი და შთამბეჭდავი მუსიკა აქვს შექმნილი სპექტაკლებისთვის და ციცნო კობიაშვილის თანამშრომლობა არ არის პირველი მიკა მდინარაძესთან და ძალიან საინტერესო ნამუშევარი შემოგვთავაზა. აი რა ღირებულებები და ღირსებები აქვს ამ სპექტაკლს 12 თვეს მარჯანიშვილის თეატრში დადგმულს და რა ნაკლი და წუნი? ერთი წუნი ხა რაც თქვი დასაწყისშივე ეს არის რომ ჩემთვის იყო დიდი გრძელი იყო საკმაოდ და მით უმეტეს ალბათ ბავშვისთვის მიუხედავად იმისა რომ ულამაზესი სპექტაკლია, ძალიან კარგი სცენოგრაფია, შთამბეჭდავია და აი არის საახალწლო. ხა მე ვფიქრობ, რომ ეს იმდენად საახალწლო ალბათ აღარ თამაშობენ, ხა ვერ გეტყვით ზუსტად. ეს იყო ზუსტად საშობაო საახალწლო პერიოდისთვის დადგმული სპექტაკლი. საერთოდ ხა ამაზე ანანო უფრო ისაუბრებს ალბათ, მაგრამ საბავშვო სპექტაკლებს რა თქმა უნდა ძალიან დიდი ასე ვთქვათ დანიშნულება აქვს ხო რომ ბავშვებს რაღაცა ინტელექტუალური შემოქმედებითი ეს რაღაცები გაუღვივოს და იყოს რაღაცა ბავშვი რო გამოვა
გააცნობიეროს, რომ აი მაგალითად რაზე იყო, რა დარჩა ბავშვს, აი რო გამოვიდა სიკეთეზე, ბოროტებაზე, ну ზღაპა ეს არის ზღაპარი, სადაც რა თქმა უნდა ბოროტებას ამარცხებს სიკეთე, თუმცა იქ ერთი გამორჩეული მომენტია, რომ ვინც იყო თქვა ბოროტი პერსონაჟი, რაღაცა კეთილად გარდაისახება და ეს როგორც ხდება ხოლმე ხო რა თქმა უნდა. კი და ну მე ვფიქრობ, რომ ჯამში მაინც ორიენტირებულია იმაზე, არა მარტო ეს სადადგმო გუნდი, არამედ ზოგადად საბავშვო სპექტაკლების შემთხვევაში, რომ იყოს ლამაზი, ანუ ვიზუალურმა ხარენ მოხიბლოს ეს მაყურებელი. აი მსახიობები როგორ ეკიდებიან და როგორ ართმევენ თავს, იმიტომ რომ მათი სეგმენტი და მიმართულებით მუშაობა ეს არ არის, ხო? ძირითადად ისინი თამაშობენ დრამატულ სპექტაკლებში, ტრაგიკულ და კომიკურ როლებს და ეხლა მათ უწევთ ბავშვებთან კომუნიკაცია, ხო? დიახ, მაგრამ ამას აცნობიერებენ მსახიობები ნამდვილად, რომ ძალიან პრეტენზიულ მაყურებელთან აქვთ შეხება და აუცილებელია, რომ მათ ასე ვთქვათ, გაითავისონ ეს ფუნქცია და აღზარდონ მაყურებელი. მსახიობები კარგი იყო ნამდვილად. იცით რა იყო, მიუხედავად იმისა, რომ ეხლა ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ ქრონომეტრაჟი იყო დიდი ნამდვილად და ვერ გეტყვით ეხლა ჩემი შვილის შემთხვევაში, რომ მობეზრდა. მაინც დინამიური სცენები იყო და რაღაცნაირად ისე გავიდა ეს პერიოდი, რომ ნუ იქ ეხლა ვიზუალური მხარეს დაეხმარა, მაგრამ მსახიობები აუცილებლად, რომ მაინც კმაყოფილი წამოვიდა და მე რაღაცა პერიოდში ლაპარაკობდა ბევრ სპექტაკლს. ესე იგი, მაშინ რაღაცა გარდატეხა მოახდინა ამ სპექტაკლმა. სხვადასხვა უნდა აღნიშნო, რომ აი რასაც ახლა მაშინ გულისხმობდი, რომ მსახიობები დრამატული თეატრების მოზარდმაყურებელთას და თოჯინებს არ გულისხმობ, ხშირად ასეთ საახალწლო სპექტაკლებს, რომელსაც ზოგჯერ დღეში ორჯერ თამაშობენ დღის საათებში, ცოტა არასერიოზულად უყურებენ ხოლმე და ფიქრობენ, რომ შეიძლება ცოტა ნახევარი ფეხით ითამაშო საბავშვო სპექტაკლი. ხო, მაგრამ გონია რომ სიამოვნებას მაინც იღებენ, როცა გაუგებენ გემოს. რა თქმა უნდა. და წელს მინდა აღვნიშნო, რომ ყველა სპექტაკლზე, რომელსაც ვიყავით, მე ეს არ მეკუთვნია. ნამდვილად ისინი სრული პასუხისგებლობით, სრული დატვირთვით, ენერგიით თამაშობდნენ სპექტაკლს. შეიძლება ეს იყო იმ დღეს მეორე სპექტაკლიც თუნდაც, რასაც ისინი ხშირად შეჩვეულები არ არიან, მაგრამ ნამდვილად ვერავის ვერ დავაბრალებთ ამას. ეს ძალიან სასიხარულოა და ზოგადი შტაბ-ბეჭდილება ამ მარჯანიშვილის თეატრის ციცნო კობიაშვილის ამ სპექტაკლზე როგორი დაგრჩა, როგორც ამ მიმართულების სპეციალისტი. შტაბ-ბეჭდილება დამრჩა ნამდვილად დადებითი და აქაც აუცილებლად უნდა აღინიშნოს მუსიკის და მხატვრობის ძალიან დიდი როლი, ძალიან შთამბეჭდავი იყო და ისედაც, როდესაც რუსთაველის და მარჯანიშვილის თეატრების განსაკუთრებით ეხება ეს, როდესაც ბავშვი შეაბიჯებს აი ამ ულამაზეს გარემოში, მას ხვდება არაჩვეულებრივად ლამაზად მორთული ნაძვის ხე. ეს ყველაფერი წინასწარ განაწყობს ბავშვს იმისკენ, რომ შევიდეს დარბაზში, იხილოს წარმოდგენა, იქ ის ვერ მოიქცევა ისე, როგორც იქცევა დაუშვათ სკოლაში, სახლში, ხო? ეს რაღაც გარემო თავისთავად განაპირობებს მისი ქცევის წესს. და იმას თუ როგორ აღიქვამს ის ამა თუ იმ სპექტაკლს. ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ რუსთაველის და მარჯანიშვილის თეატრები ძალიან მომგებიან პოზიციაში არიან, რადგან მათი ფოიეები არის ულამაზესი, დარბაზები არაჩვეულებრივი. დავეთანხმები ლელას და მეც ვფიქრობ, რომ შეიძლება უფრო სხარტი ყოფილიყო ეს წარმოდგენა გარკვეული სცენების შეჭრის ხარჯზე, თუმცა ეს რა თქმა უნდა ეს არის პროცესი, ეს არის რეჟისორის ინდივიდუალური გადაწყვეტილება და შეიძლება ჩვენ ვცდებით და დაუშვათ ასე არ არის. კი ბატონო, და ბოლოს ვისაუბროთ მერი პოპინსზე, რომელიც განხორციელდა ახმეტელის თეატრში. ეს ყველასთვის ცნობილი მიუზიკლი და ნაწარმოები, ფილმიც გვინახავს, მიუზიკლიც გვინახავს, ძალიან ბევრი სპექტაკლი დადგმულა, ქართულ თეატრშიც არის ამის ტრადიცია. ეს სპექტაკლი არის ფაქტობრივად გიორგი ყაულაშვილის და გიორგი ტიელიძის კოლაბორაცია და დადგმის ხელმძღვანელი არის ირაკლი გოგია, ამ თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი. მე როცა გავიგე რომ ახმეტელის თეატრში იდგმებოდა, ცოტა სახტად დავრჩე გაკვირვებული, განცვიფრებული, ცხადია მომეჩვენა ამბიციური განაცხადი, ხა მაგ თეატრში არიან მსახიობები, რომლებსაც კარგად შეუძლიათ სიმღერა, ბევრი
ესეთი სახეა, ხო? გიორგი ცხადაძეა, ანდრია გველესიანია და ძველი თაობაც კარგად მღერის. ძველი თაობაც დასარევად მღერის და ახლებიც დაემატნენ. სხვათა შორის ეს თეატრი სულ განიცდის განახლებას მსახიობების თვალსაზრისით. ყოველწლიურად ახალი სახეები ჩნდება ამ მათ სპექტაკლებში და მე მიკვირდა რომ როგორ დაიდგმებოდა და განხორციელდებოდა მერი პოპინსი, რომელიც ტექნიკურად იმ კამერულ სცენაზე, რომელიც აქვს ახმეტელის თეატრს და მქონდა მოლოდინი რომ იქნებოდა მონუმენტური სპექტაკლი. და იმიტომ რომ ამ ტრადიციიდან გამომდინარე, ხო და მასიური სცენებით გამორჩეული. ამ შემთხვევაში პრინციპში აქაც ხო უნდა აღინიშნოს რომ მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის დრამატული სტუდიის მოსწავლეები იღებენ მონაწილეობას ამ კონკრეტულ დადგმაში და ცხადია მაყურებლის აღტაცება გამოიწვია ამ დადგმამ, იმიტომ რომ ბავშვებიც მონაწილეობენ მასში, ეს აქტუალური თემებია მასში, ყველა მიცის ეს სიმღერები თითქმის ზეპირად და არ ბერდება, მიუხედავად იმისა, რომ იცვლება დრო და ეპოქა და წარმოდგენა სამყაროზე, ეს ნაწარმოები მაინც ყველას უყვარს და რაღაცა მომგებიან პირობებში აღმოჩნდა ახმეტელის თეატრი, მაგრამ ახლა ჩემი კითხვა იმაში მდგომარეობს, რომ როგორ არის ეს ყველაფერი განხორციელებული თეატრცოდნის თვალით შეფასება? იცი რა, აუცილებლად უნდა აღინიშნოს ის, რომ ბავშვების მონაწილეობა მერი პოპინსშიც და 12 თვეშიც განსაკუთრებულ სითბოს და რაღაცას დადებით აურას ძენს თვითონ სპექტაკლს. ჯერ ერთი ბავშვები შემიძლია თამამად თქვა, რომ არ ჩამოუვარდებიან პროფესიონალ მსახიობებს, ისე კარგად თამაშობენ. მარჯანიშვილშიც და ახმეტელის თეატრშიც, დიახ, და არიან დაუზარლები და მათი მონაწილეობით ეს სპექტაკლი კიდევ უფრო უკეთესი გახდა, ასე ვფიქრობ. რა თქმა უნდა, ახმეტელის თეატრის მაინც კამერული სივრცე არ უტოვებს საშუალებას მხატვარსაც და რეჟისორსაც იმისთვის, რომ გააკეთოს რაღაცა ბევრი ფოკუსი, თუნდაც გააფრინოს მერი პოპინსი, რაც მერი პოპინსის ერთ-ერთი აუცილებელი შემადგენელი ნაწილია, ხო? ამიტომ ამ მხრივ ვერ გავაკრიტიკებთ, ასე ვთქვათ, დამდგმელ ჯგუფს, რადგან მათ არ აქვთ შესაბამისი საშუალებები ამ სცენაზე. თუმცა უნდა აღინიშნოს აუცილებლად ისიც, რომ ცოცხალი შესრულება ამ სიმღერების იყო ძალიან დადებითი მხარე სპექტაკლის. მიუხედავად იმისა, რომ გარკვეულ სცენებში ხმა კარგად არისმოდა და შეიძლება ეს რაღაცა გარკვეული ტექნიკური გაუმართავობა იყო იმ სპექტაკლზე, რომელსაც მე ვიყავი, მაგრამ მე ყოველთვის ვემხრობი ცოცხალ შესრულებას საბავშვო სპექტაკლშიც და ყველანაირ სპექტაკლშიც, ვიდრე გასაფავებულ პლუს ფონოგრამას, იმიტომ რომ ყოველთვის რაღაცა ახალი მოდის, იმ წამიერი, იმ წუთიერი ემოცია უჩნდება მაყურებელს და ეს ძალიან მნიშვნელოვანი მგონია. რა თქმა უნდა. ლელა, ეს თეატრი შენთვის არ არის უცხო. წლების განმავლობაში თანამშრომლობდი ამ თეატრთან და იცნობ ყველა შესაძლებლობას და ჩემი კითხვა ესეთია, ის მსახიობები, რომლებიც ამ დადგმაში იღებენ მონაწილეობას, აღმოაჩინეთ თუ არა სხვა კუთხით. ანუ გამოავლინეს თუ არა მათ შესაძლებლობების უფრო მეტი სპექტრი, ფართო სპექტრი. იცი რა, შენ სწორად აღნიშნე ხა დასაწყისში, როდესაც დაიწყე ამ სპექტაკლზე საუბარი, რომ თეატრში მსახიობები ძალიან კარგად მღერიან ახმეტელის თეატრში, ასე იყო თეატრის დაარსების დღიდან მსახიობები კარგად მღეროდნენ და ეხაც ეს დასი მუდმივად განახლების პროცესია, როგორც თქვი და იგივე ხა მერი პოპინსი დუბლები ყავთ, ნუცა თოფურია იყო და ანა ჯავახიშვილი, ნუცა თოფურია მომღერალია საერთოდ პროფესიით. ვფიქრობ, რომ სწორი გადაწყვეტილება მიიღეს, ჯერ ერთი საერთოდ რომ გადაწყვიტეს ამ ნაწარმოების აღება და მერე რომ დააკავეს, თქვათ, იგივე აი ეს მომღერალი, რომელიც თამაშობს ამ თეატრის სცენაზე რამდენიმე წელია უკვე და ანანოს დავეთანხმები, რომ მიუხედავად რაღაცა, თქვათ, ტექნიკური პრობლემისა, რომელიც რამდენიმე სპექტაკლში მე როგორც ვიცი გამოსწორდა, ძალიან კარგი იყო ეს, რომ ცოცხლად მღეროდნენ. თვითონ ვერსიაზეც მინდა გითხრათ, რომ ეს ვერსია თვითონ დაამუშავეს რეჟისორებმა, ანუ რაც ვიხილეთ ჩვენ ეს ტექსტი, ასე ვთქვათ, და ასევე მიუხედავად იმ სიტუაციისა, რომ დიახ, რა თქმა უნდა, კამერულია და მასიური სცენები იყო ბევრი და სხვათა შორის საკმაოდ შთამბეჭდავი, ეს სასახლის ბავშვები, აი ძალიან კარგი სცენები გააკეთეს,
რაღაცნაირად ამ სცენამ აიტანა, ასე ვთქვათ, აი უხეშად რომ ვთქვათ, ეს მასიური სცენები და ძალიან ლამაზი სანახაობა და სპექტაკლი ნახა მაყურებელმა და შენ სწორი ხარ ამ სიმღერები, რომლის ტექსტებიც იცოდნენ, მათ შორის ჩემმა შვილმაც, მერი პოპინსის ეს ცნობილი, ასე ვთქვათ, სიმღერაც. კი. ну აყვარ დარბაში ბავშვების გარკვეული რაოდენობა და თავარი აქვე დავამატებ იმასაც რომ როგორც მარჯანიშვილის თეატრის შემთხვევაში აღნიშნეთ ახმეტელის თეატრის სპექტაკლსაც შემიძლია ვთქვა რომ ვფიქრობ რომ შეიძლება უფრო ხანმოკლე ყოფილიყო შეიძლება ეს მე დამრჩა მხოლოდ ასეთი შთაბეჭდილება თუმცა მგონია რომ დრამატურგიულად შეიძლება რაღაცა სცენების ისე დამუშავება რომ უფრო ყოფილიყო სხალი ხო და კომპაქტური კი ეს აუცილებელია და მნიშვნელოვანი ბოლო პერიოდში სპექტაკლზე როცა მივდივარ და მეძახიან ქრონომეტრაჟს აუცილებლად კითხულობ წინასწარ იმიტომ რომ მოვემზადო მაგრამ აი იშვიათი გამონაკლისები არის როდესაც 4 საათი გრძელდება წარმოდგენა და საერთოდ ვერ ვიგებთ როგორ გადის ეს 4 საათი. ეს დიდი ფუფუნებაა, როცა ასეთი სპექტაკლი. ეს ბოლო პერიოდში კი ძალიან დიდი ფუფუნებაა. დიდი მადლობა. მადლობა შენ. ამ ვლოგში და ჩვენს დისკუსიაში მონაწილეობის მიღებისთვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენგან ვიხილავდით ლელა არაბიძესთან და ანანო მირიანაშვილთან ერთად რუსთაველის, მარჯანიშვილის და ახმეტელის თეატრის საახალწლო წარმოდგენებს, საბავშვო სახმაწვილო წარმოდგენებს. მაყურებელს ვთხოვ რომ კომენტარებში დაგვიწერონ თავიანთი აზრი ამ წარმოდგენების შესახებ, ან ჩვენი დისკუსიის შესახებ. თქვენი აზრი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და საჭიროა და აუცილებელი და მათ შორის მაყურებლის აზრი ძალიან მნიშვნელოვანია თეატრისთვის პირველ რიგში. იმ რეჟისორებისთვის, ვინც ამ სპექტაკლებს თქვენთვის აკეთებს. ჩვენ დროებით გემშვიდობებით ეს პროექტი ხორციელდება კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით თეატრისა და კინოს უნივერსიტეტის მიერ და სივრცეს გვითმობს თუმანიშვილის თეატრი რის გამოც მადლობას ვუხდით თუმანიშვილის თეატრის ადმინისტრაციას დროებით გემშვიდობებით